Parlamentis kamishdomares tsamobis mskhobsta sarebiltatsio tsentris tsarumadgalebe mimartaven organizatsiis tsarobe moitkhoven gadaikhedos avtsalis 11-11 arasutsovanta sarjel afsulebis datsesebulebashi 2012 tsilis agustoshi mokhtare ebrezodebuli buntis mizezebi daiqos obyektori gamutseba da moekhnan tsaqanebuli braldebebi impatimdes romlebits organizatoreba dasakhelden otkhonebs shorisa 11-11 datsesebulebis funktsionirebis agdgenats otkhonashi aris randomime punkti pirveli ikidan gamomdinare რომ გაითქვა ამ მოძრაობის მიმართ არაჰუმანური მოპყრობის ფაქტები, რომელიც უკანასკნელ ერთ-ერთ სკანდალზე ხორციელდებოდა, მოხდეს ეგრეთ წოდებული ბუნტის საქმის გადახედვა და ვინც არიან ბრალდებულები ბუნტში, მათ საქმის გადახედვა მოხდეს. მეორე, რომ მოხდეს იდენტიფიცირება იმ ადამიანების, ვინც მონაწილეობდნენ IMC-ის სასტიკეში და მოხდეს მათი დასჯა. მოვითხოვთ არეულობის ორგანიზებაში და აქტიურ მონაწილეობაში ბრალდებული 11 მოზარდის საქმეების გადახედვას, მათი ბრალეულობის საკითხის, ასე ვთქვათ, გადახედვას და მოვითხოვთ ავჭალის დაწესებულების დაუყოვნებლივ აღდგენას, იმიტომ რომ მოზარდები, რომლებიც ამჟამად იმყოფებიან რუსთავის მე-17 დაწესებულებაში არიან არასათანადო გარემოში.